ტილოში დობის მოგესალმებით 9 საათსა და 19 წუთზე ჩვენ დავბრუნდით პირდაპირ ეთერში და როგორც დაგპირდით ორ ნიაღარ ვართ სამნი ვართ ეკატა ლახაძემ დაიკავა ჩემი ადგილი მოგესალმებით მივესალმებით ტილოში ჩვენ მოგესალმებით სიხარია რომ ჩვენთან ხართ სტუდიაში რაც ეხება დღევანდელ დღეს ჩვენი მსმენელი ვინც უკვე პიკის საათის ერთგული მსმენელია და ასეთი ბევრია მიეჩვია რომ ორ შაბათობით ჩვენ გვაქვს ძალიან საინტერესო რეპორტაჟები ჰამბურგიდან რომელსაც მარიკა ლაფაური ქთავაზობს მაგრამ დღევანდელი დღე გამორჩეულა და განსაკუთრებით Trebuie მინდა წარმოადგინო საქმეს გახლავთ რომ მაშინ როდესაც მედია ყოველთვის ოპერატიულობას მისდევს და ყველაზე საყურადღებო სწორედ ეს არის რომ სოფლიო იმდენად პატარაა უკვე ესეთი ინტერნეტ სივრცის გამო ნებისმიერ დროს ნებისმიერ ადგილზე შეგიძლია თანამოზიარე იყო ამა თუ იმ ამბის ხო ამ შემთხვევაში ჩვენ მარიკა გვაძლევს საშუალებას რომ არა მხოლოდ ინფორმაცია მივიღოთ საინტერესო და საყურადღებო არამედ რეპორტაჟებიც კი მივიღოთ და სწრაფად და ოპერატიულად კონკრეტულად ჰამბურგიდან. Საქმე ძალიან ძეგანაც აღნიშნეთ, რომ ძალიან იშვიათია და რთულია, როდესაც აი ესეთ ცირე დროში ჩვენ გვაქვს საშუალება იმის რომ ჩვენ მასვენებმა თითქმის ლაივ რეჟიმში გაიგოს თუ რა მოხდა და რა შედეგი დაიდო. მე ყოველ შემთხვევაში ძალიან მომწონს ეს. იგივე ელბის ფილარმონიაზე რომ გავიხსენოთ მასალა, სულ რაღაცაა იანვარში გახსნილი ესეთი ამხელა მუსიკალური აუდიტორია და ჩვენ გვქონდა საშუალება რომ სწორედ ელბის ფილარმონიიდან ერთ-ერთი კონცერტის რეპორტაჟი გქონოდა. ეხა სიტყვა რომ არ გაგვეგრძელდეს, იმიტომ რომ ჩანაწერიც ძალიან საინტერესო და საყურადღებოა და ცოტა ფორმატშიც ვრცელია. მინდა გითხრათ რომ ჩვენი აუდიტორია მსმენელი და მკითხველი ვერ დავიჩემებ რომ ძალიან კარგად იცნობს მწერალს ნინო ხარატიშვილს. მაგრამ მას ძალიან კარგად იცნობს დანარჩენი მსოფლიო. მიუხედავად იმისა, რომ ნინო არის გერმანულ ენოვანი ავტორი, მას მთელ მსოფლიოში შესანიშნავად იცნობენ 9 ენაზე მსოფლიოში ნათარგმნი მისი ნაწარმოებები. Სამი რომანი აქვს სულ ნინოს და ერთ-ერთი ბოლო რომანი მერვე სიცოცხლე, ანუ ბრილკასთვის 2014 წელს გამოიცა და სხვათა შორის საყურადღებოა, რომ იმავე წელს გერმანიაში ნინოს ეს რომანი წლის საუკეთესო რომანად აღიარეს და ჰიტ ათეულებშია, ლიტერატურის ჰიტ ათეულებში. Როგორც წესი მის ნაწარმოებები ამდენად ის რომ ჰამბურგის ერთ-ერთ თეატრში სწორედ რომ 8 აპრილს გამართა ნინოს ამ რომანის მიხედვით დადგმული სპექტაკლის პრემიერა და ჩვენ დღეს ამ პრემიერის ამსახველ რეპორტაჟს მოვისმენთ ეს ძალიან კარგია ორიოდე სიტყვით მოგახსენებთ თავად რომანზე მიუხედავად იმისა რომ მარიკა ძალიან დაწვრილებით საუბრობს ამ ყველაფერზე ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი შტრიხი რომანი რომელიც საკმაოდ მოცულობითია ეს არის ერთგვარი დოკუმენტი მენტური ასახვა იმ ეპოქისა, რომელიც იწყება პირველი მსოფლიო ომიდან და რევოლუციიდან და მოდის აგერ 21 საუკუნემდე. სხვათა შორის, საყურადღებო ის არის, რომ ჩვენ საქართველოში მეტნაკლებად მაინც არ გვაქვს ანალიზი უახლესი ისტორიისა საქართველოსი, თუნდაც იგივე 30-იანი 40-იანი წლების რომელიც ასეთი ნიშანდებულია ყველასთვის და ეს რომანი გახდა ერთგვარი დოკუმენტური პროზა იმ ქვეყნისთვის, რომელმაც შესაძლოა რუკაზეც კი არ იცის საქართველოს სად არის და როგორი გამოხმაურება მოყვა ამ ყველაფერს აი ხა ჩვენ ერთად ვისი ამოვნოთ და მოვისმინოთ მარიკა ლაფაურის რეპორტაჟი ჰამბურგიდან ილამშვიდობის საძვირფასო რადიო მსმენელებო ნინო ხარატიშვილის 2014 წელს გამომცემლობა ფრანკფურტა ფერლაქს ანშტალტში გამოცემული 1275 გვერდიანი ისტორიული რომანი მერვე სიცოცხლე ბრილკასათვის აგრძელებს ტრიუმფალურ სვლას ამჯერად სპექტაკლის სახით ჰამბურგის ერთ-ერთ მთავარ სახელმწიფო თეატრში დალია თეატრ პრემიერა გამართა 8 აპრილს ნინო ხარატიშვილის გერმანულ ენოვანი შემოქმედება როგორც მწერლის დრამატურგისა და რეჟისორის უკვე კარგად არის ცნობილი მისი რომანი დებიუტი ჟუჟა საქართველოში ითარგმნა ხოლო წინა რომანი ორიგინალის ათაურით მაინ ზამფტა ცვილინგ გერმანიაში წარმატების შემდეგ უკვე მრავალ ენაზეა ნათარგმნი ხარატიშვილის ამ ბოლო რომანის მერვე სიცოცხლე ბრილკასათვის წარმატება მისი ლიტერატურული მხარის გარდა განსაკუთრებულ მნიშვნელობას იძენს გამოყენებული დოკუმენტური ისტორიული მასალის გამო. ხარატიშვილი მისთვის დამახასიათებელი რთული პოლიფონიური თხრობით გვიყვება ერთი ოჯახის ისტორიას 6 თაობის განმავლობაში, 20 საუკუნის დასაწყისიდან დღევანდელ დრომდე. ერიკ ჰობსბომმა ომებით დაღდასმულ 20 საუკუნეს მოკლე საუკუნე უწოდა. ხარატიშვილის რომანში ერთი სტრიქონით ეს შემდეგნაირად არის გადმოცემული. ციტატა:
Am strikonebs vumadli saugunes, romelmat qvelas ughalata da imedi gautsrua. Praza, romelits spektaklis pinalshits gaesmis, romanis mtkhrobeli gmiris nitsas mier tsarmotkhon. Alle die ich nicht hoffen. Ich verdanke dieses Wort einem langen Anhalten und Verrat, der sich wie ein Fluch. Roman tavis tavs dausva shekitkhva. Da romanist erisas sheetsa da gargveuliqo meotse saugunis taobebis am imetgatsroebashi. Man shezlo istoriul siužetze monumenturi literaturuli natsarmoebis shekvna, ritats is kvtavazobs qvelas evropashits da sakartveloshits pasukhis gatsemis ert-ert nimushs, pirvel rikshi tavisi mashtaburobit. Sakartvelos qvela dghevandeli problemebi chemi azrit soret am shepasebebis unaroba. Ჩვენში აქამდე არ მომხდარა ჩვენი უახლესი ისტორიის კომპლექსური შესწავლა პოლიტიკური ნებით, აკადემიურად ისე თავმოყრა, რომელიც საზოგადოებას თავისუფალი დისკურსის გამართვის საშუალებას მისცემდა. Germania istoriis shestavlis da misi sajaroobis, sazogadoebrivi diskursis kulturit, albat tavisi gamotsdilebebis gamo, gamoircheva Evropashi. Evropuli kulturis mtavari saghrdenit, soret misi istoriisadmi damokidebuleba, mteli misi sauniversiteto traditsiebit. Evropulobis es traditsia ikitxeba aseve spektaklis finansur mkhardajerashi, romelits kulturisa da mediis sakhmtsipo programit განხორციელდა სახელწოდებით ცვლილებები ევროპაში. Talia თეატრის მთავარი დრამატურგი იულია ლოხტე პრემიერის წინ თავის სატელევიზიო ინტერვიუში ამას წინათ აღნიშნავდა. ციტატა: ჩვენ მართლაც მაღალ მთაზე ამდივართ. Esa ისტორიების დიდი მთა, სადაც სხვადასხვა ადამიანების ცხოვრება ასეულზე მეტი დროის განმავლობაში ერთ საღამოს უნდა მოუღვეთ. Ეს დიდი გამოწვევაა. ციტატის დასასრული. Ამ გამოწვევის დაძლევას უნდა ვუმადლოდეთ რეჟისორ იეტე შტოკელს, რომელიც ასევე თავის ინტერვიუში ამბობს. Ციტატა: სხვანაირად არ შემეძლო. Თითქოს შინაგანი დავალება იყო ჩემთვის ამ ნაწარმოების დადგმა. Ამბობს ის. Რეჟისორის სასახელოდ უნდა ითქვას, რომ მან ეს დავალება ძალიან კარგად შეასრულა. ის ნინო ხარატიშვილის საუკუნოვან ისტორიას თავისი მართლაც თავდადებული მსახიობთა დასით გაუმკლავდა, რომლებიც სპექტაკლის 4 საათნახევრიანი მსვლელობისას ისტორიას ეპოქალურ ცვლილებებს ებრძვიან. ისინი თავად არიან ისტორიის ფურცლები, რომელსაც დრო დაუნდობლად ფურცლებს. Romanis დასაწყისში საუკეთესო ლიტერატურული ფრაგმენტია რომანის ერთ-ერთი პროტაგონისტის სტასიას მიერ ძველი ხალიჩის განახლებაზე ზრუნვა. Სპექტაკლში ეს ხალიჩა მთავარი სცენური ელემენტია, რომელიც საიდანღაც რომელიღაცა უსასრულობიდან არის სცენის შუაგულში დაშვებული. სცენოგრაფისა და რეჟისორის ინტერპრეტაციით, ციტატა წიგნიდან, ბევრი ფერადი ძაფებით ნაქსოვი ხალიჩა თავისი ინტენსიურობით სცილდება მხოლოდ სცენურ გამომსახველობას და თითქოს მოქმედ პირად არის ქცეული. სცენა სადაა და რეკვიზიტები თითქმის არაა სპექტაკლში. ათწლეულების ცვლა შესანიშნავად არის გადმოცემული მუსიკით, ხმებით, მასზე მარკ ბაატური მუშაობდა. ასევე პაულინა ჰუნერის კოსტუმებით. Თელ სპექტაკლს გაზდევს ზაზა რუსაძის მიერ შეგროვებული საარქივო კადრები. Spectacolul სხვადასხვა აზროვნების კოლაჟებია და მთელი რიგი რომანის სცენები პლასტიკით საინტერესო დადგმული ქორეოგრაფიით არის გადმოცემული, რომლის ავტორია იოჰან შტეგლი. ჩანს კავშირი ქართული კინოს და ასევე მუნჯი კინოს საუკეთესო ტრადიციებთან. Და ისევ ხალიჩა, რომელიც სცენას ყოფს ამბებად და ამ ამბების უკან ამბებად. ხალიჩა სცენაზე აღარა მხოლოდ ფინალის დროს, სადაც ბრილკას ოჯახის ბოლო მეექვსე თაობის ისტორია უნდა გათამაშდეს. ბრილკა ამ დროს გზაშია, ისტოვებს თავის ისტორიულ გარემოს. ხარატიშვილის რომანში ბრილკას ისტორია ცარიელი ფურცელია. ავტორი თხრობას დაწყებულს მეოცე საუკუნის დასაწყისში 2006 წელს ამთავრებს.
am dăut erili porțlit, Nino Haradișulis în doba da imedi prilca sad mididia. Rogoșeiv se baie spurțeli. Vin ra rols vtamașopt sa cutari tu schuisi istorie bisatuis. Spectaclim tavrdeba, da ghicdeba survili. Tavada ce uert de spectaclis das, țarmut genagi artam tavrdes, aramet gidev, ucan dau brundet scenaze, vitamașot ertat gide vertchel e sau gunovan istoria. Amu vihot ikina gvela imet gacrueba, da prilkas gauhvet ucan, romilic țin dau țarel purțlepsi midis. Țărali de dramaturgi Nino Haradișvilis mierah țărilma Sakartvelos Asma Țelma, romilic regisorma Jete Stokelma țarmuadgi na Hamburgi scenaze, Aravin Tatova Gulgrili. Ich bin total beeindruckt davon, was da entstanden ist, was ich da gerade gesehen habe. Didi Shtabichdilebis Kveshvar, Ratsakhlav Nache, es iqo didebuli samsakhiobo teatri, aracheulebrivi rezhisurit, aracheulebrivi msakhiobebit, da zalyan zlieri tekstit, da aseti tsarmoudgeneli istoriit. Steffen Sigmund. Ambobs Steffen Sigmundi. Da aseta amgvarat. Zemot xsenebuli Germaniis saxelmtsipo programa, saxelzodebit tsvlilebebi Evropashi, mushaobs kargat. Hamburgis Talia teatrshi. Tsvirpasom smenelebo. Sanam dagemshvidobebodet, minda rom gvakhsovdes brilka, is gzashia, chveni qvelas khvalindeli dghe. Gisurobt kark dghes, Marika Lapauri Hamburgidan, piki saatisatvis. Aktuanebuli davchi. Martla Mission Impossible, esets na teatralur dadgmashi ase rom gamosakhes. Zalyan unikalura. Zalyan genialurad aris dadgmuli. Nino kho saertoda i genialuri, etan chveni megobaria. Ora male,
ხოთან ზეიგონ და თვარე სოფლის თუთების სულასე იყო ხან სარიელი ხან სავსე იყო სამბე თან უცხო იყო თანაც რაცნობ თანახო იყო თან შორდებ